Ծածկվածը։ Զազա Չիթանավաստան հետ։ Undebit pirdaper etherchi Radiomedis Dilis arxis formatchi ganuagzot mushaobas Tbilisis droit akhla 11 saati 18 tsuti gakhlavt da Radiomedis studiashi chven rogorc dava anonset maspinzlobt fondi ganvitareba da garemos prezidents Baton Temur Tqemaladzes da mastan ertat chven sakmot zaintereso tematikaze visaobrobt dilamshidobis Baton Temur dilamshidobis mobsalobis Mădloba, tu când mobzanebam de, tu când radio medii studiași, m-aș fi zlobit, ca albătun Irine Danelias, botanicuri bagis directors, da. Da, getah mai bine, da, misi trobi, tu când ide vertel, ta vina het, botanicuri bagis, trevandeli și se zlobloba, da, și am de cu că cam uvih mauret im temas. Da, agnișnă că devați cei dialogi zboloși, cu acești componente, răsăt să cartulos veluri bune bism, harda ceris cotrit prin velta bune băși, cășeba, ucașir deba, mati moșene deba, că nu te arăpădăm, încă cei dialogi zboloși dau anoseră, cu întânerita după am proiect zvârțlat visa obrăptit, da, modi că devați cel auxenit să zică deba, asta cu it harit, beursa informații și gavite da, Se da pirul informație, o șemdegi. Prin urmele, muașenez da bunebași gaușes. Am prin urmele, schire buleba, cartulei climatistui, da, matim nișnoloba, zogadat care mostui, smitumete strodesat, climatistul le bise pokașib schorov, salbat gansa cu trebuli, schire bulebi se ada sanam, zogadat matim nișnoloba za ce nu i se obrept, urod, ikneb guitrat, am proiecti șe saheb, misi ganvitare bis ragza gaviare, dar așe de gebi cuc. Când tu ești tema, dali să interesuam, să se harul tam tkivne ulicari, ori ari, tat, cu la peria, tat. Imi doru buneba, când tu ești cu la peria, da, albat cu la adamien, ești cu magram, zogi nakleba, tahit cu zogi, grmatu proda, mi smo nișne lobas. Este ti marti, vișe hedua, am temis imat arșeile. Am zălând îi dis sigurmia, că s-ar ari chiti, me cam au checa chiti, cauși de răz moxtara. Tu am îi sigurmia și arzau, tăsii s-ar ecneva, arzau barcăsă. Tu es arșeig zno, să zugadoibam, aravitari nișnul var ecneva amas. Amitom David scot așchida. Amitom aș putea rom mai să informații obșnui ați găvi de ufru zeda piruli și pasiva. Ești sudi arar, iro adam e nva cam au chiti. Ești rogort informația mi. Rogort informația mi, vigat. Da, șemdegra. Șemdegra. Sakartveloshi, ce mi-e azri, da, ce mi-e sares subiectul azri, rob, ce arsevo, ce zic, tati, da, merti, culturul meu, cu te rog, da, mere, buneba, cveni. Romenic, ce mi-e sanabratare, da, nici ne lovi, ti mi-e ertmenciale, egenic. Ragat pesobit gada gjeçuli, da. Ați tkmnili meore, gmert kmnili. Meore, gmert kmnili, agașena, gmert, da. Amitom, tu gahra buneba, arapes pas gahreba cu alaperi. Vera pesuie și în ahau, mitumetes, rom, sakartvelo are gamu kvetili, tavisi mraval peronebit, tavisi zonirebit, da are zalien patara kvegana, zalien patara. Da am patara kvegana și are iseti zonireba bunebrivi, da masaneta, floras, da paunas, Armă udgeneri, romanii, ardeesi, zalien, zalien, dit kvehner. Zalien, dit kvehner. Hvela peri udabno gak, izgak, izgak, moklet, arčamuteli, ambers. Da, akidenac, gamuceuli, gak, es bion raul peronevac. Da, rași gamu i kvete vesa, roșimen, hvaus, prinvele bi marto, prinvele zepsa obrob tehla, endemuris ramdenime saheoba, romelis khvagan arari. Ari Kaukasiashi, Sakartveloshi da tu chven khaz gausabt khokhobs, es saertot ari chveni. Kartuli dasakheleba, kolkhuli. Kartuli, kho. Fazani, fazisi da go. Es ari chveni bayraghi ro gitkhrat, me fikrobdi rom es khokhobi unda iqos qvelgan gaqruli. Rogor droșa, rogor ragaz. Ar marto Tbilisi simbolo. Saertot Kolkhetis. Sakartvelos. Da, ama sva kveqnebi ecidevebian dges Turkheti magalitat ro chveni esa. Da chven gzinavs amkhri ra.
და ხოხობის ეხლა ალბათ სამე თუ იპოვით სამე სანადირო მეურნეობაში ან სადღაც რომ შეხედო რა არის და ბევრმა ბავშვმა არც უნახიათ საერთოდ რა არის ეს არის დურაჩი ეს არის კავკასიური როჯო უნიკალური ფრინველი არის არ არის კავკასიის გარდა არსად იმიტომაც ქვია კავკასიური დიახ დიახ ევროპაში ყველგან არის განსხვავებულია ისინი რა თქმა უნდა ერთი ოჯახის არიან მაგრამ არ არის კავკასიური. ეს არის შურთხით. და ხონთხის ქათამი, რომელიც ჩვენთან აზერბაიჯანში, ირანში და კიპრზე. დასახელებაც ამბობს ხონთხი. ხონთხის, რატო არის ხონთხის ქათამი? მხოლოდ და მხოლოდ ხონთხა შეეძლო ეს ქათამი დაეგემოვნებინა. ხო, დაეგემოვნებინა. ამიტომ ეს ფრინველები ძალიან ესეთია მე ჩემი ცხოვრების მანძილზე ვხედავ როგორ ნადგურდება როგორ ქრება ეს ბიომრავალფეროვნებას ეს ნაწილი ფრინველების და რატომ გვაწვევა ჩვენ ურბანიზაცია უნდა მოხნათ ყველგან სადაც არ შეიძლება მოხნა უნდა აუაშენოთ უნდა იმეთ და სადაც მარტივი აშენება დია დააგვიდეთ ახლა თბილისში ადრეულ ერთი რამდენიმე წლის უკან და მე არ ამბობ ჩემ ბავშვობაში რუსთავაძე ვერ გაივლიდი იმდენი ფრინველი ბუდობდა ზამთარში. სხვადასხვა ჯიშის. ეხლა ნახეთ სად არის. ჩვენ ხშირად არის სოციალურ ქსელში 70-იანი 80-იანი წლების თბილისის ფოტოები და არქიტექტურაზე რომ არაფერი ვთქვათ, იმ დროის ფოტოებში დომინირებს სიმწვანე, ქალაქის რეკრეაციული შესაძლებლობები. აბა შენ აღმერთვა და ამის გარდა სიმწვანე და თელი რუსთაველ მე არ გეუნები სხვაგან, იმიტომ რომ რუსთაველზე სეინობდი დიდი და პატარა, ხო, ყველა საღამოს ჩამოხვიდოდი, გავყვებოდი და იყო ჟრიამული. ეხლა თითი საჩვენებელია სადღაც ურამე გადაეფრინა. კიდევ კარგი, შევეხები მე თაცმინდას, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ ეხლა. მოდით თქვენ სანამ ბრძანოთ მე განმარტებისთვის ვეთყვი რადიო მსმელს. ჩვენ დღეს დილით ვისაუბრეთ ბოტანიკურ ბაღზე, რომელსაც თავისი ისტორია აქვს. სამეფო ბაღიდან მოყოლებული და დღეს ბოტანიკური ბაღის სტატუსი შემუღჩა და მე მინდა უბრალოდ რადიო მსმელს უთხრა რომ ჩვენ რასაც ხედავთ ლეხთახევის იმ ბოლო ნაწილში, სადაც ჩანჩქერია და ზევით ბოტანიკური ბაღი, ბოტანიკური ბაღი და მისი რეკრეაციული შესაძლებლობა არ შემოიფარგლება მხოლოდ ქედის ამ ნაწილით. ეს ყველაფერი ჩვენ უნდა განვიხილოთ ერთიან ჭრილში მთაწმინდის ის პლატო არ ვიცი ან ეს ფერდი და თქვენი ჩართულობით ვიცი რომ იქ საფეხმავლო ბილიკებთან ერთად მოეწყო კონკრეტული ზონაც და ფრინველზე დაკვირვების ჯიფური რომლის აგების არსი ბევრისთვის გაუგებარი იყო და ახლა პრინციპში ეს ნაწილაკები ერთიანდება და საერთო სურათს ნახულობთ მოკლედ იმის თქმა მინდა რომ სანამ თქვენ განაგრძობთ რადიოსმელმა გაიგოს რომ ბოტანიკური ბაღი და მთაწმინდის ეს ფერდი მთლიანად დღევანდელი ურბანულად განვითარებული და ბეტონის შენობებში ჩამჯდარი თბილისისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობისა და ღირებულებისა და მცენარე მხოლოდ არაფერი იქნება თუ მას არ დაუჭერთ ხარს როგორც ცხოველი ასევე ფრინველი და ახლა თქვენ გვითხარით ამ ერთი რამდენიმე მცენარე არის წითელი ნუსხის მათ აღმოჩენ 170-ზე მეტი ფრინველი არის გადამფრენი თუ მობუდარი წარმოგიდგენიათ მათ შორის რამდენიმე წითელი ნუსხის ამ შუა ცენტრში ამ პატარა ადგილას მაგრამ ამის გამოწვევა მიზეზი არის სხვადასხვა ეს არის გადაფრენის ზონა ერთადერთი მწვანე ადგილი თბილისის გარშემო რომელიც ნადგურდებოდა ვიწროვდებოდა და მივხსარით ზუსტად ჩვენ დროულად და ეს პროექტი მე ვფიქრობ იქ არის ერთ-ერთი უნიკალური პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის თბილისისთვის დასვენებისთვის კლიმატისთვის ყველაფრისთვის სადაც ჩვენ გავითვალისწინეთ აბსოლუტურად ყველაფერი. ფრინველების რომ შედარჩენ და გამოიზამთრონ და იცხოვრონ, ესე იგი მათთვის სპეციალური რაღაცები მცენარეულები ირგვება. ამის გარდა თვითონ მცენარეები ენდემური 40 სახეობაზე მეტი მცენარე ირგვება. და მე ვიზუალსაც გავუსვავ ხას, იმიტომ რომ ჩვენ შუა ზამთრამდე გვექნება სხვადასხვა ფერებში მორთული ფერდი, რომელსაც ყველა ვიზიტორი თუ ყველა მოსახლე დააკვირდება და დაგკვება მისი ცხერით, რა. ეს ყვავილები იქნება თუ ფოთლების ფერთაცვალება თუ სხვა. ამას დავუმატოთ
ბილიკები რაც თქვენ ბძანეთ, ტურისტული ბილიკები, ეს არ არის უბრალოდ ესა, ჩვენ უკვე შედეგი გვაქვს და გული წდება რომ 90% უცხოელი დადეს ამ ბილიკებს. დღეს როგორც ბოტანიკური ბაღის დირექტორმაც გვარო მეტი წილი უცხოელი ვიზიტორი მოდის შეტანა. 90% დადიან, ჩვენებიც დადიან, რა თქმა უნდა. დადიან ახლო მოსახლეები რონერო სოლოლაკში თუ ვაკეში. ხოლო და ახლო ვინც ისედაც ვინც ისედაც ბილიკზეც რაღაცა შედარებით ჩვენ გაუხსენით არეალი. და ძველი სპორტსმენები ეს ხალხი რო უნდათ შორს წასულა, მანქანით უნდა მისულიყვნენ კუსტბაზე და იქიდან გამოყოლოდნენ ფეხით. ეხლა მოხდა ეს ყველაფერი. აქთ შვენიერი ბილიკი საფეხმავლო მოწყობილი შესასვლელით. რამდენი ყველა უბანში შესასვლელით. შეგვიძლია ყველგან შეხვიდე დაძღებული კუსტბამდე სოლოლაკიდან. და ამოისუნთქეს ამ ხალხმა და მატულობს, ჩვენებიც მატულობს რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვფიქრობდი რომ მეტი ჩართულობა უნდა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის იქ. ეს არ არის უბრალო რაღაცა, ძალიან დიდი ზეწოლა იყო მშენებლებისგან, მოკლედ შეჭრები. ეს პროექტი როცა დაიწყეთ, 170-ზე მეტი განაცხადი იყო შეტანილი ზეთაწმინდის თავზე. ნაგებობებისთვის? ხო, რო კერძოდ წაეღოთ რა. Nu, ახლა, ანუ წვანე ფერდის ნაცვლად ბეტონის ფერდი რო შექმნა. რა თქმა უნდა, ხო, და ამიტომ ეს შეჭერდა ყველაფერი. ჟვანიეს ქუჩა პრაქტიკულად გავაჩერეთ, თუ არა იქაც კატასტროფა იქნებოდა და ასე შემდეგ. ესე რომ ამ და ჩვენ მათ ახლა უშვებთ გნოლი, ხოხობი, კაკაბი და თბილისი და ხოხობის გარეშე წარმოუდგენელია ჩვენთვის და ალბათ ცოტა ხანში ჩვენ ნახავთ რომ ხშირად სენობის დროს რომელიმე ფრინველს წააწყდებით, ნახავთ აფრინდება, შეხედავთ ვიზუალში. ეს უკვე გარდუალია, იმიტომ რომ ეს პროგრამა რაც დაიწყო ახლა ფრინველების გაშვების დაუბრუნდები მე ამას. ეს არის უნიკალური რამე. ამის სიღრმეში თუ ჩავალთ, მიხვდებით რომ ეს რა არის. ეს უნდა გესმოდეს ერთი და არ შეიძლება შევხედოთ რომ იქ ვიღაცა ფოთებიდან გამოუშვეს ფრინველები, გაუშვა რაღა, რა კარგია დაუკრათ ტაში. მოდი დავიწყებთ აქედან. ჩვენმა ფონდმა და ჩვენმა გუნდმა 2017-ში შევმუშავეთ საქართველოში ნადირ ფრინველის და იხტიოფაუნის აღწარმოებისა და ბუნებაში ბუნებრივ გარემოში გამრავლების პროექტი. ეს საპრეზენტაციო მასალა. და ნუ ველოდებოდით ამის შეხსრულებას, აღსრულებას, საიდან ფინანსებთან გადაწყვეტილება პოლიტიკური თუ ნება ხო უნდა ქონდეს შენახლა ეს დაგესიმნა კარგი არ ნახაზე მანამ ესეთი რამეები ბევრი დევს სადღაც რომელსაც ვერციპოვი სანარ და კაკრატი ახ 2019-ში მოხდა ისე რომ შეხვდით ბატონ ბიძინას და იმ ჩივე ვისაუბრეთ ინტერვიუ გვინდოდა მაგისგან, რაღაც გვაინტერესებდა და ვანახე ეს პროექტი. ვანახე თუ არა თემური ეს რა არისო მითხრა. ბიჭო ეს როგორ არის, რა გაგიკეთებიათო? ბიჭო რა მაგარია, რა მაგარია ეკითხეთ. აх, გამეხარდა მეთქი ერთი კაცი ვნახე ვინც რაღაცა შემაქო, ვინც რაღაცა მხარი დამეჭირა, რა არის საჭირო? ცირა არის არ შეიძლება ერთ ადამიანს მიმართოთ ყველაფერზე მიშველი. ჩვენ საზოგადოებამ უნდა ვიზრუნოთ ყველაფერზე. ჩვენ სახელმწიფომ, თვითონ საზოგადოებამ და ნები ახალგაზრდობამ თუ თელმა მასა. მე ვუთხარი ბატონო ბიძინა, ამას ალბათ ჩვენ მოვერევით. არის სამინისტრო გარემოს დაცვის და არიან კიდე ადამიანები, ვისაც უყვართ, აინტერესებს და შევიღებებით რაღაც კარგი, თუ რამე დაგჭირდება, მითხარი. გავედა, გამიდის ლები და ვერ დავძარით. ვერ მივიყვანეთ. ვერ ჩამოვაყალიბეთ ეს ყველაფერი და უცებ ხედავ რომ დაიწყო შენებლობა და შემატყობინეს რა ხდება და ჩავედი და ვნახე. გავეცანი პროექტს. შოკში ჩავარდი. დღეს თუ რამე ტექნოლოგია არის თანამედროვე, ინკუბატორიდან დაწყებული ყველაფერი ჩადებული. დათოა მოშენება გადარჩენის ამის ისფარლებში. დიახ, დათოა ჩხენკელი გადასარევი პიროვნება, ვისაც დაევალა ეს საქმე.
და რო ჩავიხედე შიგნი, მე ვთქვი ეს ვინ გამოგიგზავნა ღმერთმა, საიდან როგორ იქით აქეთ აქეთ. ესე იგი ნახა ბატონო ბიძინო, ჩვენზე ვერ გავკაჩეთ, როგორც სხვა თემებზე იქცევა ხოლმე მსგავსად და დაარტყა. აბა რა გინდათ, ეხლა დაიწყეს ალიაკო დიცით, ეხლა თქვენ რა ხდებოდა იქ რომ როგორ თითხრიდნენ და სრიდნენ ამ პროექტს, როგორ აკრიტიკებდნენ და დამაინტერესა და ჩავიხედე შიგნი და იგი თუ რამე უნდა მეოცნება მე რეალიზებული იყო მისი რეალიზაცია ეს პროექტით რომელიც დაუწერეთ ესე იგი ზუსტად ამოდე ქვეშ და ისე არის თითქოს ეს პერიოდი ის ისმენდა ჩემ აზრს ჩვენი გუნდის აზრს ყველაფერს და გაგიკეთა ეს გაგიკეთა პლაცდარმი დასახდენი მოგცა ქვეყანას აი შენ ხო გაწუხებს ხო აღარ არის ფრინველი ხო ენდემურია შენი ხო თავის ფასეულობით მე შენ წყაროს გაძლევ და აწი მიხედე შენ ხო და განავცე და ისარგებლე და იცოცხლე ამით ხო გიყვარს შენი ქვეყანა არა სოფელში ხარ ქალაქში ხარ მონადირე ხარ თუ ტურისტი ხარ თუ რაღაც არა აი ბატონო და მე აღარ მასვენებ და არაერთჯერ ჩავსულ ვარ და რა ხდება ესე იგი ხო ხობი გნოლი კაკაბი დურაჭი კავკასიური როჭო შურთხი კავკასიაც ენდემური და ამ გარემოსთვის იყო ყველაფერი აბსოლუტური ყველაფერი და მე ამასთან შეხება მაქვს სხვაგან როჭო კავკასიური არავის არ გამოუყვანია ჯერ როგორ მოხდა ეს ნახეთ ის რაც გადაშენების პირასაა რაღაცა რჩება და დარჩენილისგან მოახერხებდა იქნებ ხელი შეუწყო გამრავლდეს მაგრამ ის რაც აღარ არის როგორც შესწავლის ობიექტი როგორ ხდება მისი გამოყვანა იცი რა არის თუ მოიძებ თუ გული გულოვდეს ხო იცი ყველაფერს იპოვე უნდა გიყვარდეს ქვეყანა ეს რა რამხელაშ რომ მას უნდა გიყვარდეს ვიწრო მიმართულების სპეციალისტები ეს როგორი რამეა იცი აქ პროფესიონალიზმი და მე დავიწყეთ ურთიერთობა და სულ მინდა რომ ვინმე თუ ვინმე არის მოყვარული სულ ყველა ჩავთო რომ ვეკითხებით ამის გამოცდილება ხო არა გვაქვს არავის არა და აი ახ შეგიძლია ნებისმიერი კვერცხი შეიტანო და მიიღე ფრინველს ბოლოში ყველაფერი დალაგებული იდეალურად როგორ უნდა გაითიღო ბრუდერები ისა ესა სად გამოიჩეკოს რაკნას როგორ შეეგუოს ველურ პირობებს მე შოკში ვარ. აი რო ნახოთ ეს როჭოები რა, კადრები არის. ჭკუა გადაკეთება იმდენად ულამაზესი და მიხვდებით მაშინ მის ას. ეს შურთი უნდა ნახო, მივა გეპრანჭება რა. დაადის გაიფოფრება. ეხლა ტიხტიხის დრო აქვს ამ ფრინველებს რა. და უფრო სხვანაირი ფორმას იღებენ. ამიტომ ეს აქ საუბარიც კი არ არის, ეხლა მეტი ყურადღება არის საზოგადოებაზე. ნახეთ, თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ პლაცდარმი შეიქმნა, ეს პროექტი ამოქმედდა და იქ დაბუდებული თუ ხელშეწყობილი, გამოყვანილი ფრინველები გაუშვით ველურ ბუნებაში, ხო? ბატონ თემურ, ახლა რა არის თქვენ თვით რომ საზოგადოებამ უნდა მიიღოს ამაში მონაწილეობა? კი ბატონ, უნდა მიიღოს და უტრირებულად ვამბობ, მაგრამ რამდენიმეს გან მომისმენია ხოხბები, გაუშვო, ჩახოხბილის თემა აქტი. ანუ პრიმიტივიზმამდე არ უნდა დავიდეს, ხო ეს ყველაფერი, მაგრამ მეორე მხრივ იგივე თქვენ თვით რომ საფთელი საქართველოს სიმბოლო უნდა იყოს ხოხობიო. ის რომ მხოლოდ ხოხობის ლეგენდასთან არ არის დაკავშირებული გორგასალი და მის მიერ თბილისის დაფუძნება ყველა ხდება, ხო ეს უბრალოდ ლამაზი ლეგენდაა და სხვა სტრატეგიული ღირებულება ქონდა თბილისის სამეფო ტახტის მცხეთიდან თბილისში გადმოტანას, ხო? მაგრამ ალბათ შემთხვევითი არ არის რომ ამ ლეგენდის და მითოლოგიის თავარი ობიექტი იყო ხოხობი. მოკლედ თანამედროვე საზოგადოება მაშემდეგ რაც ეს გამოიყვანეს ფრინველები პირობითად კოლხური ხოხობი და გაუშვეს ველურ ბუნებაში საზოგადოებამ რაკნეს რომ აი ამ ყველაფერს ხარი დაუჭიროს. ო, თავარი ეხლა მე შევქნით მეთქი ხო გითხარ ხარო შეხვნა. ლასანც ფუნდამენტი არის. და მოდი ახლა შენი სარგებლე დაფიხდი ის რომ პირველი დაძღებული გარემოს დაცვის სამინისტრო უნდა ამუშავდეს. ჩემთვის აიეხლება ეძლევა ნამდვილი ფუნქცია გარემოს დაცვის სამინისტროს. როგორ დაлагდება?
ძალიან კარგი რომ მათ შეიქმნა ველურ ბუნების სააგენტო. კი ბატონო. სულა ხო? რომელმაც ასევე ასეთივე პროექტები შედეგები. არა, ეს უნდა იყოს ჩართული, ამაზე მიკრული, ამაზე და შემდგომი განვითარება სწორედ მაგან უნდა ითავოს. ამას უნდა სისტემური მოვლა. ერთი ეს არ არის ერთჯერადი დღეს გაუში. დაახლოებით ხუთი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დია 5 წელიწადი, ყოველ წელიწად ჩვენ 10000 ფრინველი უნდა გაუშვათ. სხვანაირად შედეგს ვერ მივიღებთ. იმიტომ რომ ბუნებაში დანაკარგი დიდია, მით უმეტეს ინკუბირებული გამოყვანილი. ხო, სანამ შეეგუება, ჩვენ გვექნება გაშვებების შემოდგომა გაზაფხულზე და 5 წლის შემდეგ ჯერდება ეს ადგილი, მაგრამ იქ თუ არ დავიცავით, თუ არ მოუარეთ, თუ არ შეუქმენით პირობები მას, ის ვერ იცხოვრ, ასოთზე ხო ვერ იცხოვრ, ვერც ხოხობი, ვერც კაკაბი, მით უმეტეს როჭო და შურთხი, არა? ამიტომ ეს ადგილები თვითონ უნდა იყოს დაცულის გარდა, ეს არეალი უნდა იყოს შენარჩუნებული. ანუ ერთი არის ფუნქცია, პირობით გარემოს დაცვა იქნება თუ დაცული ტერიტორიების ფარგლებში კიდევ სადაც უფრო ხელშეკრულებას უნდა ჩაერთოს. სახელმწიფო მუნიციპალიტეტები საზოგადოების ჩართულობას იმაში ხედავთ რომ პირობითად რო ნახავს როგორია როჭო ან ხოხობი, მაინც და მაინც მას ნუ დაადგენს თვალს და არის ის როგორი რამეა ეს? არა, როგორი რამეა ეს? ეს ვიზუალია, ჩვენ გვინდა კლიმატის და გარემოს შესანარჩუნებლად საერთო საქმე გასაკეთებელი. ეხლა ჩვენ გვინდა დორესი განვითარდეს. კი ბატონო. ეს ბრმათ ხوار განვითარდება. მისთვის რომ სადღაც კოლხური ხოხობს ნახავს, დურას ნახავს თუ შორცხს ნახავს თუ როჭოს ნახავს და ვინმე აუხსნის ეს რა არის და თვითონ ვიზუალურადაც ნახავს, სხვა რამე არის აბსოლუტურად. ის ევროპელს ეს არ უკვეს. ირემის ბევრი ყავს, ხოხობის ბევრი ყავს, მაგრამ ის რა უნდა? ეს შენი ხოხობი არ არის, ეს ჩვენია. ეს შენი ირემი კი არ არის, კავკასიური არის. ეს როჭო იცი რა არის? ფიცე ჩამოსათვლელია. Всё, Иван უკვე მიიღო ეს ინფორმაცია, რაც ჩვენ გვინდა გავატანო და ინტერეს ხმნის მისვის და ყველა უცხოელი ის შანსია, რომ ჩვენთან ნახოს არა ხელოვნურ, არამედ ბუნებრივ ფეშ. აი, მაგაშია საქმე, თუ რა ზოოპარკში კი ბატონო, ანახო, მაგ სხვა რამეა. მაგრამ ამისთვის რა არის საჭირო? ჩვენ ეს არეალები უნდა შევინარჩუნოთ. არ შეიძლება ყველგან ყველა ჭაობი ამოვაშროთ, ყველა ხე გავკაფოთ, ყველა იმას ქნათ. ის მეც მოგცემს, ვიდრე ვთქვათ, ის ვინმე ფულიან ჩამოვიდა და მიწა უნდა იყიდოს, აბა კაი ტიპია და მოხნა, ამოვაშრო, დააშრო. ამაზე ბევრი ნაშრომებია, ბევრი რაღაცებია. რომ ეს არ შეიძლება შეხება გარემოსთან, მიწასთან. მაგალითად ალაზნის ჭალები ძალიან პრობლემატური არის, სადაც მე ომი მაქვს ჩაღებული. სადაც იკარგება ბევრი რამე და ზუსტად ეს არის მისი არეალი. ხოხბის გნოლის კაკვის. ყველაზე დიდი არეალი ეს არის, მაგრამ მაგის გარდა იქ ფლორას უნიკალური არის, რომელიც ნადგურდება ჭალის მუხა და ასე შემდეგ. და მისახედი გვაქვს ესა და ალბათ მივხედავთ კიდევაც სანამ დრო არ გადავარჩინოთ ეს უყურებს. ბრძოლა გვაქვს რაზგულის მოთ. ხალხი ინფორმაცია ჭირდება, არიციან ასაკეთებენ და ჩეხავენ. მე თუ ის დღე გავჩეხე იქა და გავანადგურო ეს ფრინველი საცავა. მე თუ იქ მივედი და დავინახე ჭაობი, ეხლა დღეს ტექნიკა ისეთია, რასაც გინდა იმას სადაც გინდა სახს ააშენებ. რომელი ტბა თუ გინდა იმას დააშრობ თბილისის ზღვას და დახნავ იმას, არა? და მიუადგეთ ესე არ შეიძლება, ამას თელი კანონები იცავს და კიდევ უნდა გავამკაცროთ ეს კანონები. ჭალის დღეზე არის განსაკუთრებული დაცული სტატუსი აქვს. ამიტომ ეს უღელაფერი ამ ფრინველის გაშვება კი არ არის მთავარი, შენარჩუნება არის მთავარი. მე მე ბავში რო გამოდის უნდა იცოდეს ეს არის, არ უნდა თოფი არის დღეს განუკითხავად რამდენის გინდა ყველასა. ამის მაღაზიაში ვიყავ და ნახე ერთი დიდი ფურა იყო ჩლიდენ თოფებს და მე ვთქვი ეს რა თუნდა თქვი. იყიდება. რო იყიდება სხვა შემოიტანდება. წარმოგიდგენი ეს ყველაფერი ამ ბუნების მიმართ გასანადგურებლად არის. ან ჩვენ უნდა შევქნათ მექანიზმი, როგორ დავიცვათ. კანონი დავიცვათ. კანონი დავიცვათ. ეხლა ბრიტანეთში მოკლეს სამი ცალი ქორი რაღაცა. და
7000 ევრო გადაუხადეს, ვინც ინფორმაცია მისცა. Და მარტო იმას არ მოგიდგენია, დიმას რა მოუვა? Ქორი რაღაცა და ჩვენ და ქორი რას დაფრინდა ყველაფერს შეშლია რა. ამიტომ გვინდა საზოგადოება პირველ რიგში. ხვალ არ უნდა გამოვარდეს, ამიტომ უნდა დაუწესოთ მონადირეს თავისი წესი როგორ რა დროს ეს კანონი არის რეალურად აღსრულებაზე. თავი აღსრულება არის ხო ვილაპარაკო ჩვენ რა ძალა ძველი კანონი გონიათ რომ არაფერი არისო? იყო კანონი. არა, ჩვენ ერთი ეს ყველაფერი დაუწერელი კანონით უფრო მუშაობს ვიდრე დაწერილით. ამიტომ არის მისახედი. მე დაუბრუნდები ამ პროექტს, ეს არის დასაწყისი ამ ფრინველების ეტაპი. და მივყვებით ამას სოფელ დავივით მუნიციპალიტეტებში და უნდა გავსხილდეს ყველა, უნდა მივიდეს მასთან ინფორმაცია და მიხარია რომ თქვენ გადაცემაში ვარ, იმიტომ რომ ერთ-ერთი საშუალება მელია გახლავთ. Კარგი იქნება თუ სხვა სატელევიზიო არხების ჩაერთვებიან და რაც მეტად უკეთესია ამ რაღაც გაუთავებელ დავებს და იმას მორჩენ და ჯობია ქვეყანას მივხედოთ, ამაზე უკეთესი მისახედი არ არის არაფერი. და გვიყვარდეს ქვეყანა, მივხედოთ ჩვენ ბუნებას, რაც მთავარია. და მე კიდე მინდა ერთი რამეს ეხან გითხარით, რომ პლაცდარმი შექმნა მეთქი ბატონმა ბიძინა. მე ჩემი აზრი მინდა მოგახსენოთ, ესე შეიქმნა სპორტში, რეგბში. მივიდა, ნახა რომ ამ დარგს რაღს პატრონ ჭირდება, ვერ მოერია სახელმწიფო, უჭირდათ ბიჭებს, მონდომებულები იყვნენ, პატრიოტები იყვნენ და გაუკეთა ყველაფერი და უთხრა აჰა და ითამაშეთ და ყოველ დღე შედეგი მოდის და მატულობს. როგორი რამეა, წარმოგიდგენიათ? ესე არის ეკლესიების თავიდან პირველი რაც დაიწყო, ეს იყო ამ საქმეების აღდგენა ეკლესიების და აღშენებლობა. შენი სულიერებისთვის რის უნდა შენი პირი ხარ, წვირი ხარ რომ მიიჭირს აქ ქრისტე აგიშენა ყველაფერი და იარე ბატონო ილოცე, გიყვარდეს და სიკეთეს მოახმარე შენი ლოცვა და ყველაფერი. და ეს მიდგომებია მთავარი და ყველა ჩვენაირი ჩვენ ადამიანები უნდა ვიყოთ აი ესე განწყობილი ქვეყნის მიმართ, ერთმანეთის მიმართ, სიყვარული ბუნების, ქვეყნის და ადამიანების. გასაგებია. ბატონ თემურ, დიდი მადლობა ჩვენი საერთოდ წამოიწურა, თქვენ ახლა რა აგვიახსენეთ და სპორტი ახსენეთ. ჩვენი საუბრის დასრულებისთანავე სპორტის სიახლეების მორიგი გამოშვება უნდა გავიდეს სწორედ ეთერში და მადლობა აი ამ ინფორმაციისთვის, ამ თაობრისთვის, წარმატებულ საქმიანობას გისურვებთ და მადლობა ჟურნალისტისაც სახელწოდებით ველური ბუნება, სადაც ამავე თემატიკის საინტერესო მასალა ხშირად შეგვიძლია ვიხილოთ ხოლმე და ჩვენი დიალოგი აიტვირთება რადიო ამინდის Facebook გვერდზე. მადლობა დროებით. თბილისის დროით ახლა გახლავთ 11 საათი 46 წუთი, სპორტის სიახლეები, შემდეგ საინფორმაციო გამოშვება და კვლავ გიბრუნდებით რადიო ამინდის პირდაპირ ეთერში დროებით.